დადგა დრო ჩვენი გადაცემის ერთ-ერთი ყველაზე ერთგული კომპანია წარმოგიდგინოთ და ვისაუბროთ მასზე. როგორც იცით, მთელი სეზონის მანძილზე ჩვენთან ერთად იყო მიდეა, რომლის გარეშეც ჩვენი კულინარიული რუბრიკა სრულიად წარმოუდგენელია დამეთანხმებით. დღეს კი გვინდა ცხელი სეზონიდან და აქტუალობიდან გამომდინარე კონდიციონერზე ვისაუბროთ. ჩვენი სტუმარია საბა მოდებაძე, მიდეას გაყიდვების ხელმძღვანელი. Საბა, მოგესალმებით, ძალიან დაცხა თბილისში და მიდეა როგორც სხვა დანარჩენ შემთხვევაში ალბათ რაღაც გამორჩეული და ინოვაციური სიახლეებით შეხვდა ამ ცხელ სეზონს. Აი, ძალიან ლამაზი კონდიციონერები გვაქვს აქ და სრულიად ახალი დიზაინით განსხვავებული წარმოდგენილი. Აი, მოგვიყევით რა სიახლეებია ამ მიმართულებით კონდიციონერებზე. Მოგესალმებით თქვენ, მიგესალმებით ადამიანებს. მიდეა ერთ-ერთი უმსხვილესი მწარმოებელია კონდიციონერების და სხვა საყოფაცხოვრებო ტექნიკის, რომელიც პერიოდულად განვიხილეთ ეთერში. Martet Wi-Fi კონდიციონერი. ბატონო. სამსახურში ან სახლში მისვლამდე შევძელით ჩაგვერთო და გაგვეთიშა. Მიდეა ნოვატორული კომპანია და ინოვაციური მოდელი შემოგთავაზეთ გაიესახით, რომელიც ჩვენს უკან არის. Ვენტილაციის ფუნქცია აქვს და გარედან ახდენს შანგბადის შემოტანას, რაც ნიშნავს იმას, რომ არ მოგვიწევს სარკმლის გაღება და დახურვა, თავად მოაგვარებს კონდიციონერი ამ ყველაფერს. Unicaluri twitchmendis funcția asta. Na, recomandațiile gvazleven baușobtanats ro davamontajot, radgan pirdapiri dabero ar xteba brizles ptis sašvolebit kondicioneri axtens hairis ganatilebas ise rom katsiebas tavidan aguaridebs. Ra tkoma unda HEPA H13 garedan gavlili filtris meshobit bakteriebis ganatkureba cheuzlia. Magram dges kidev akhali inovatsiis satknulat movedi tkuentan. Ჩვენ შემოგვივიდა Penrose XT მოდელები, რომელიც ძალიან მარტივია. ვიცი არის გამორჩეული ეს მოდელები. Რომელი? Მოდი ჯერ ვთქვათ, რომ აღნიშნულ მოდელებს კვადრო ინვერტორული ძრავი აქვს, რაც ნიშნავს იმას, რომ დაახლოებით 30-40% უფრო ეკონომიურია სტანდარტულ კონდიციონერებთან შედარებით. Ეს ინვერტერი კარგად რო ახსნათ, გეტყვით იმას, რომ კონდიციონერი სხვა დიდად მუდმივი დენის მომაცლებას აკეთებს, რის შედეგადაც კონდენსატორი კომპრესორს აწვდის ზუსტად იმ რაოდენობის დენს, რაც კონკრეტულ შემთხვევაში ჭირდება კონდიციონერს. Რა დროსაც კონდიციონერი მუშაობის პროცესში არ ითიშება, გადადის დასვენების რეჟიმში და იდეალურად ინარჩუნებს ტემპერატურას. ამის ხარჯზე GR ფუნქციის საშუალებით კონდიციონერმა 8 საათის განმავლობაში შეიძლება კილოვატი და 29 მოიხმაროს. მაგრამ აქ განმასხვავებელი ფუნქცია შეგვიძლია ვთქვათ დაბეროაში აღნიშნოთ, რადგან 180 გრადუსიანი დაბერო აქვს ამ კონდიციონერს. ფრთა განსხვავებულად ტრიალებს და შეგვიძლია გაგრილებაზე ეს დაბერვა ზემოთ მიმართოთ, რადგან გრილი ჰაერი დაბლა მოდის და იდეალური ტემპერატურა დაუჭიროთ ოთახში, ხოლო გათბობის შემთხვევაში ეს ჰაერი შეგვიძლია დაბლა მიმართოთ, რის საშუალებითაც თბილი ჰაერი დაბლა წამოთ, ამ შემთხვევაში და დაბლიდან ამოა ცხელი ჰაერი და იდეალურ ტემპერატურას მივიღებთ. Საბა, გარდა მაგისა, პირდაპირო გიბერავს, ხო არის დისკომფორტი? ბაიც კონდიციონერი პირდაპირი დაბერვა შეგვიძლია ავიდოთ. Რა თქმა უნდა, რაზედაც ვისაუბრეთ Wi-Fi მართვაზე ამ კონდიციონერს გააჩნია twitchmendis რეჟიმზე, სადაც შეგვიძლია გაყინოს გარედაში და აგრეგატი და აფიქსიროს ეს მიკრობები და შემდეგ 56 გრადუსიანი წმენდით გაანადგუროს 99.99%, მაგრამ ყველაზე გამორჩეული ფუნქცია, რაც ჯერ ბაზარზე არ შეგხვედრია, დიზაინთან ძალიან მარტივი თავისებადობა არის. მოდით ერთად ნახოთ. ოქროსფერი პანელი და თუ ჩვენ რემონტის შემთხვევაში თუ მოვითხოვთ ხოლმე კონდიციონერი უნდა შევცვალოთ, ეს ძალიან გაგვიმარტივდება. ჩვენ შეგვიძლია მხოლოდ პანელის სულება გავაკეთოთ ძალიან მარტივად, სადაც გვექნება ფერების ძალიან ფართო არჩევანი. Da, și acum zicea ceva nivel, trebuie să fie condiționeri ca ucadot. Ocrosferi, da, piricit. Ocrosferi condiționeri. Și au sabamot, kedlis, pardis, da, interior, ta, zalien, marti, o, tau se bade ca ucadot. კი ბატონო, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ნუ მაინც რაღაცა არის ხოლმე რემონტის დროს პრობლემები, რომელიც უკავშირდება დიზაინს და ეს ძალიან კარგია. აი ეს მინის დაფარვა. Ეს შუშის ზედაპირი შავი ფერის მოდელია. ამ შემთხვევაში პანელის შეცვლას, საფარის შეცვლას ვერ შევძლებთ, მაგრამ მინდა დღეს კიდევ ერთხელ გავამახვილო ყურადღება კონდიციონერების გარანტიაზე. ჩვენ ინოვაციასთან ერთად ძალიან ზრუნავთ ჩვენს მომხმარებლებზე.
და მათ 4 წლიან გარანტიას თავაზობთ კონდიციონერებზე და ფარავთ თელ საქართველოს ჩვენი ავტორიზებული სერვის ცენტრით. A, ნებისმიერ წერტილში საქართველოში. Ნებისმიერ რეგიონში, ნებისმიერ წერტილში ჩვენ შევძლოთ მოხმარებელთან მისვლას თუ მას ჩვენი დახმარება დაჭირდება. Ну, ხარისხზე 4 წლიან გარანტიას ვაძლევთ და ძალიან ინოვაციური, ან ანალოგიური მოდელის არ არსებობს საქართველოს ბაზარზე, არ არსებობს კონდიციონერი საქართველოს ბაზარზე, რომელსაც შანგბადი შემოტანა შეუძლია და მომავალს კიდევ განსხვავებულ და კიდევ ინოვაციურ პროდუქციას გვირდებით. Интересно. Ძალიან ძალიან კარგი. Ეს რაც შეეხება კონდიციონერს, მე იმეც ვიტოვებ, რომ მიდია ჩვენი პარტნიორი დარჩება მომავალი წლიდანაც, იმიტომ რომ უკვე ფაქტიურად ჩვენი სამზარეულო და ჩვენი სტუდია წარმოუდგენელია თქვენს გარეშე. Ველი იმასაც, რომ ისევე როგორც ნოვაციები კონდიციონერებში, ახალ-ახალი მოდელებით გვანებიურებთ, აუცილებლად სხვაგან არჩენ რაღაცებსაც შემოგთავაზებთ ახალს, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას გიხდით. Რამე ხომ არ არის ისეთი კიდე, რაც უნდა იცოდეს მომხმარებელმა, როდესაც იძენს თქვენს კონდიციონერს და აი შეძენის პირობებზეც მე მგონი პრობლემა არ არის ნებისმიერ სიტუაციაში, ნებისმიერ დროს და ნებისმიერ ადგილას შეიძლება. ნებისმიერ საქართველოს ნებისმიერ წერტილში შეგიძლიათ ჩვენს როგორც ავტორიზებულ მაღაზიებში, ასევე ბრენდირებულ სხვა ბრენდირებულ მაღაზიებში შეიძინოთ კონდიციონერი, რაც მისაწვდომი იქნება. მონტაჟიც შეგიძლიათ აღეხმაროთ საქართველოს ნებისმიერ კუთხეში, მონტანაც მონტაჟიც ყველა ფერი ყველა სერვისი შეგვიძლია ძალიან მარტივად შევასრულოთ. Ძალიან დიდი მადლობა მიდეას, არ გემშვიდობებით მომავალ წელს თანამშრომლობისთვის, ამის დამატება ხომ არის. Კიდევ საინტერესო სიახლეებს გვიგებთ. დავაანონსებ მხოლოდ და შემდეგ სექტემბერში ვისაუბრებთ. დიდი მადლობა, მიუხვდი რომ რაღაცები არ გაგვიხილეთ, მაგრამ არაუშავს დავტოვოთ. Მადლობა საბა. დაგემშვიდობებით. Მადლობა საბა.